Ახლა, როცა გვაქვს განმარტებული თვითონ კუთხე, ზოგადად ჩავწეროთ როგორ მოხდება კუთხის გადაახვანა ერთი ერთეულიდან მეორეში. Вот კუთხე მოცემულია ბრადუსებში. Მისი შესაბამისი კალი უდრის. Ჩავწეროთ პროპორციით. 360 გრადუს შესაბამება სიგრძე 2π/r. 1 გრადუს შესაბამება სიგრძე 2π/r შეფარდებული 360-თან, არა გრადუსთან. Alpha gradus შესაბამება კალი სიგრძით 2π/r შეფარდებული 360 გრადუს 360-თან და გამრავლებული alpha gradus-ზე. Შესაბამისად, რადიანებში გადასაყვანად ჩვენ მოგვიწევს აი ამ რკალის სიგრძის გაყოფა რადიუსზე. Alpha რადიანებში უდრის L შეფარდებული 1-თან, ანუ შეიკვეცება L და დარჩება ასეთი ერთეული. Ორსაც შევკვეცავთ 2-ის და გამოვიღავ ფორმულა. Ეს ფორმულა თქვენთვის ცნობილია, უკვე ქონდა გამოყენებული. Და ჩავწეროთ ის და აწი დავიმახსოვროთ. Alpha რადიანებში უდრის ის შეფარდებული 180-ზე გამრავლებული alpha რადიუსზე. Როგორ სარგებლობთ ამ ფორმულით? Ჩვენ ამ ფორმულით სარგებლობთ ორი მიმართულებით. პირველ რიგში, თუ გვინდა გადავიყვანოთ გრადუსები რადიანებში, იქცევით ასე. უნდა გავყოთ 180-ზე. გავამრავლოთ ისე. Tu gwinda gadaviqvanot gradusebi, radianebi gradusebshi, mashin pirikit unda gavqot ize da gavamravot 180 gradusze. Moviqvanot ramodenime magaliti. Tvat chven gwinda gadaviqvanot 45 gradusi radianebshi. 45 gavqot 180-ze. Erti meotkhedi da shemdeg gavamravot pize. Გამოდის π/4-ი. ეგ არის მთელი ოპერაცია. პირიქით, ვთქვათ, მოცემულია კუთხე 2π/4. Რომ გადავიყვანოთ გრადუსებში, 2π/4 უნდა გავყოთ π-ზე. Გამოდის 2π/4 და შემდგომ გავამრავლოთ გრადუსებზე, 180 გრადუსზე. Გამოდის 40 გრადუსი. Შესაბამისად, შეგვიძლია ჩავწეროთ, რომ 45 გრადუსი არის იგივე π/4 რადიანი, ან პირიქით 2π/4 არის 40 გრადუსი. არ გიგონოთ, რომ აუცილებლად რადიანებში გაზომილი კუთხე უნდა იყოს გამოსახული π-ერთეულის მეშვეობით. მაგალითად, კუთხე მოიცავს 1.3 რადიანს. ის რო ეს რადიანია, ამას ვხვდებით იმის გამო, რომ გვერდზე არ უწერია გრადუსის ნიშანი. კვლავ ეს კუთხე რომ გადავიყვანოთ გრადუსებში, უნდა გავყოთ π-ზე. Და გავამრავლოთ 180-ზე. ვინაიდან π არ არის მთელი რიცხვი, რაც რაციონალური, ამის ზუსტად დათვლა შეუძლებელია, მაგრამ მიახლოებით შეიძლება ჩაისვას π-ს ნაცვლად რიცხვი 3.14 და ასე გამრავლდეს. ამას უკეთესად აიანგარიშებთ კალკულატორის მეშვეობით. Ახლა გადავიდეთ ისევ კუთხის გაზომვის სხვა საშუალებებზე. Ან, მაგალითად, ვისაუბროთ ადამიანის ასაკზე. Იმისათვის, რომ ვიცოდეთ ადამიანის ასაკი, უნდა ვიცოდეთ მისი დაბადების წელი, უნდა ვიცოდეთ მიმდინარე მომენტის თარიღი და გამოვაკლოთ. მაგრამ, როცა ახსენებენ ანკეტას, ხან გვეკითხებიან დაბადების წელს, ხან გვეკითხებიან ასაკს. აქედან გამომდინარე, ჩვენს გვაქვს რამოდენიმე საშუალება გავზომოთ კუთხე და საშუალება ასეთია. თქვათ, ვიცით ერთი პარამეტრი, ამის მიხედვით შეგვიძლია ვიპოვოთ მეორე. თუ ვიცით დაბადების წელი, შეგვიძლია ვიანგარიშოთ ასაკი, თუ ვიცით ასაკი, შეგვიძლია უკან მივხვდეთ, როდის დაიბადა. ასევე გვექნება ჩვენ აი ახლა ტრიგონომეტრიული რამოდენიმე ფუნქცია, ანუ საშუალება აღწეროთ კუთხე სხვა საშუალებით. Ისე. Იმისათვის, რომ გავაკეთოთ ეს, ჩვენ დაგჭირდება ხელსაწყო. Როგორც ვთქვით, იმისათვის, რომ ვიპოვოთ სიმაღლე, კონა, გჭირდება სხვადასხვა ხელსაწყოები. ერთისთვის გჭირდება მეტრი, გასაზომად, წონისთვის გჭირდება სასწორი, მაგრამ ჩვენ ახლა ვისარგებლებთ ისეთი კომპლექსური, გაერთიანებული ხელსაწყოთი, რომელიც ერთდროულად იძავს ერთსაც და მეორეს. Ასეთი ხელსაწყო მაგალითად ფიზიკაში ცნობილია როგორც ტესტერი. იგი მასში არის შეერთებული რეზისტორი, ვოლტმეტრი, ამპერმეტრი და ასე შემდეგ. ზუსტად მსგავსად ასე ჩვენ ხელსაწყოში იქნება შეერთებული რამოდენიმე სხვადასხვა ხელსაწყო.
Როგორ გამოიყურება ის? Წარმოვიდგინოთ წრეწირი, ცენტრით სათავეში და რადიუსით a. უკვე აი ამ სიტუაციაში ჩვენ გვაქვს რამოდენიმე საზომის სკალა. Პირველი სკალა არის მიმართული OX ვერძის მიმართულებით. Მეორე რაღაც OY ვერძის მიხედვით. Აქვე ამ ხელსაწყოზე სკალა გვექნება წრეზეც განლაგებული. Კერძოდ X სადაც ეს წერტილი პირველად გამოჩნდა როგორც OY ვერძის წერტილი, მისი კოორდინატებია R და 0. Მაგრამ როგორც წერტილი, რომელიც გაჩენილია წრიულ სკალაზე, მისი კოორდინატია 0 გრადუსი. Ესე იგი, გავითვალისწინოთ, რომ გავიხსენოთ, რომ რამოდენიმე ხელსაწყოზე, კერძოდ სასწორზე, სკალა არის მიმართული აი ასე და ის არის ის რის საწყისი მდებარეობა არის ამდაგვარი. საათზე საწყისი მდებარეობა მიჩნეული აი ასე 12 საათზე და გინდა ღამე, გინდა შუადღე, ათვლა იწყება აი ამ პოზიციიდან. Თითქმის მსგავსად არის მოწყობილი სპიდომეტრი მანქანაში და რა ვიცი, უამრავი ხელსაწყო. ჩვენ ხელსაწყოზე ის რის საწყისი მდებარეობა იქნება ამნაირი. დაემთხვევა საწყისი რადიუსი OY-ის ღერძის მიმართულებას. სკალის ზედა წერტილის კოორდინატი იქნება 90 გრადუსი, ანუ რადიანებში გავკეთოთ 180 გრადუსი იქნება ერთი მეორედი და უმრავლე პიზე. პი მეორედი. შემდეგ გავგრძელდება, აქ იქნება 180 გრადუსი. გვერდებად დავწერ, იგივე იქნება რაც პი რადიანი და ასე შემდეგ. ახლა განმარტოთ ჩვენი კუთხის სინუსი, კოსინუსი, ტანგენსი და კოტანგენსი. პირველ რიგში რა არის სინუსი? მოვავლუნოთ ჩვენი საწყისი რადიუსი გარკვეული რაოდენობა გრადუსებით და მოვიყვანოთ ახალ მდებარეობაში. ეს შეიძლება იყოს ასეთიც, შეიძლება იყოს საპირისპირო და მოვიდეს სულაც აი ასეთი მდებარეობა დაიკავოს. როგორც ხედავთ, ეს კუთხე აღარ არის იმნაირი, რომელიც მოთავსება სამკუთხედში, რაც არღვევს სახელწოდებას სამკუთხედის კუთხების შესწავლის მეცნიერებას, ტრიგონომეტრიას. მაგრამ მაინც ვიტყვით მერე მომავალში, რატომ დაერქვა ამ საგანს ტრიგონომეტრია. ვთქვათ, საწყისი მდებარეობიდან საწყისი რადიუსი გადაიხარა კუთხე ალფათი. ანუ აი აქ სკალაზე არის ნაჩვენები ალფა გრადუსი. რა იქნება ამ კუთხის ტრიგონომეტრიული ფუნქციები? ამისათვის საჭიროა მიმართოთ უკვე დამხმარე გვერდის სკალებს, დავინახოთ აქ x-ი და აქ y კოორდინატები. ესე იგი, ჩვენი საწყისი რადიუსი OA მოგრუნდა სათავის გარშემო ალფა კუთხით და დაიკავა ახალი მდებარეობა OB. A წერტილის კოორდინატები იყო L და 0, B წერტილის კოორდინატებია რაღაც x-ი და y-ი. აი ამ შესამზადებელი სამუშაოს შემდეგ შეგვიძლია თქვა, დასუდრის ალფა კუთხის სინუსი. სინუსი ალფა უდრის y კოორდინატის შეფარდებული რადიუსთან. კოსინუსი ალფა იქნება x კოორდინატის შეფარდებული რადიუსთან. ტანგენსი ალფა იქნება y კოორდინატის შეფარდებული x-თან და კოტანგენსი ალფა იქნება პირიქით x კოორდინატის შეფარდებული y კოორდინატთან. განმარტება თითქოს მარტივი არის, მაგრამ მეორე მხრივ არის მოუხერხებელი. ვინაიდან როცა თქვენ იყენებთ მეტრს, ან სასწორს, ან რამე სხვა ხელსაწყოს და იღებთ იქედან მონაცემს, თქვენი მონაცემზე აღარაფერ მოქმედებას აღარ ასრულებთ. ხედავთ სკალაზე 3-ს და აცხადებთ აქ არის 3 ამპერი ან 5 კილოგრამი და ასე შემდეგ. აქედან მოგიწევთ y-ის პოვნა, რადიუსის ცოდნა და გაყოფა. ეს საკმაოდ მოუხერხებელია. ამიტომაც გადაწყვიტეს ცოტა გაუმჯობესონ გავკეთონ ამ ხელსაწყოს პატარა მოდიფიკაცია. იქცევიან შემდეგნაირად. თქვათ გვაქვს ეს r რადიუსიანი წრეწირი და აქვე პარალელურად განვიხილოთ ერთეულოვანი წრეწირი, ანუ წრეწირი, რომლის რადიუსი უდრის r-ს. კ
კლავ მოვატრიალოთ საწესი რადიუსი ალფა კუთხით და მოვიყვანოთ ის ახალ მდებარეობაში. Ნახოთ როგორ შეიცვლება მისი კოორდინატები. Აწერტილის კოორდინატებია 1 და 0, აშკრეფის კოორდინატებია 1 და 0. Ვეწერტილის კოორდინატებია x და y. ვეშტრიქწერტილის კოორდინატებია x ორხაზიანი იყოს განსხვავებისთვის და y-ც იყოს ორხაზიანი. Მაგრამ თქვენ თუ შეხედავთ ნახას, ხედავთ რომ მან გაჩნდა მსგავსი სამკუთხედები. Ავარქოთ სახელები ამ წერტილებს, k და n, შტრიხები და შტრიხების გარეშე და ჩანს რომ სამკუთხედი მაგალითად o, k, b მსგავსია სამკუთხედი o, k'b. Ასევე სამკუთხედი o, m, b მსგავსია სამკუთხედი o, m'b. მსგავსება გვაქვს კუთხის მიხედვით, მართალია არა მობრუნების კუთხე უდრით, არამედ მისი დამხმარე მოსაზღვრე კუთხე აქვს ტოლი და ტოლი აქვს მართი კუთხე. ორი კუთხის მიხედვით ეს სამკუთხედები მსგავსია, საიდანაც ჩაიწერება პროპორციები. Კერძოდ, მაგალითად, OK შტრიხ შეფარდებული OK-სთან უდრის OB შტრიხი შეფარდებული OB-სთან. Კერძოდ, ჩვენ აღნიშნებში მივიღებთ ასეთ რამეს. OK შტრიხი არის X კოორდინატის მოდული. OK არის X კოორდინატის მოდული. OB შტრიხი არის 1, OB არის რადიუსი. Ანალოგიურად შეიძლება მეორე ტოლობა Y ორხაზიანი შეეფარდება Y ხაზიანს, როგორც 1 რადიუსი. Გარდაქმნათ ეს პროპორცია, ვისარგებლოთ პროპორციის ერთ-ერთი თვისებით, სადაც შემიძლია შეუცვალოთ შუა წევრებს ადგილი. Და გამითვალისწინოთ ის, რომ კერძოდ ამ შემთხვევაში x-ის მოდული არის მინუს x ხაზიანი და ასევე x2 ორხაზიანის არის აი ასეთი. ხოლო y-ი არის დადებითი და ამიტომაც მოდული მომიცნება ცვლილების გარეშე. Მაშინ ჩვენი პროპორციები გვაძლევენ შემდეგ შედეგს. Minus x ორხაზიანი შეფარდებული 1-თან უდრის minus x ხაზიანი შეერთებული 1-თან. Შევკვეცოთ მინუსიც და მივიღებთ საბოლოოდ ასეთ რამეს. X ორხაზიანი უდრის x ხაზიანი 1-თან. Მაგრამ x ხაზიანი შეფარდებული 1-თან ჩვენი განმარტებით არის კოსინუსი ალფა. Გამოდის რომ ერთეულოვან წრეწირზე k წერტილის კოორდინატი, უფრო სწორედ k შტრიხ კოორდინატი პირდაპირ არის კოსინუსი. Ანალოგიურად მივიღებთ, რომ y ორხაზიანი არის y ხაზიანი შეფარდებული 1-თან, ანუ ჩვენი განმარტების თანახმად არის სინუს ალფა. Აქ შევავსოთ სისრულისთვის მინუს, ანუ მინუსი არა უნდა, y ორხაზიანი 1-თან, უდრის y ხაზიანი 1-თან. Ამის შემდეგ შეგვიძლია საბოლოოდ გავაკეთოთ განმარტება, რომელსაც დავიმახსოვრებთ და ვისარგებლებთ აწი ამ ვარიანტით. ესე იგი, იმისათვის რომ გავმარტოთ სინუსი, კოსინუსი და ასე შემდეგ ტრიგონომეტრიული ფუნქციები, განვიხილოთ ერთეულოვანი წრეწირი. Კვლავ მოვატრიალოთ საწესი რადიუსი ალფა კუთხით. Და ავიღოთ ხელსაწყოზე x კოორდინატი და y კოორდინატი. Მაშინ განმარტებით. Ალფა კუთხის სინუსი იქნება b წერტილის y კოორდინატი. Ალფა კუთხის კოსინუსი იქნება b წერტილის x კოორდინატი. ხოლო ტანგენსი და კოტანგენსი ჯერჯერობით დარჩება შეფარდებები. Თურმე არის საშუალება გავაუმჯობესოთ ჩვენი ხელსაწყო და მოხსნათ ბოლო შეფარდებების პოვნის პრობლემაც. ამისთვის იქცევიან შემდეგნაირად. Უმატებენ დამატებით სკალას 1-ს, სადაც a წერტილის კოორდინატი უკვე იქნება 0 და სკალა მიდის oy გვერდის პარალელურად. Საზომი ერთეული მასშტაბის ერთეული აქვს იგივე, ამიტომაც ერთიანები არიან ერთმანეთის გასწვრივ. Და მაშინ იმისათვის რომ დავითვალოთ ალფა კუთხის ტანგენსი, საკმარისია
ეს რადიუსი გავაგრძელოთ ამ ღერთთან გადაკვეთამდე. Იქაც კვლავ ჩდება მსგავსება და ამიტომაც ცენტრის კოორდინატი გამოდის ზუსტად y-ის შეფარდებული x-თან. ამაში ახლავე დავწუნდებით. Სამკუთხედი B O F მსგავსია სამკუთხედი C C O ASI სამკუთხედი C O ASI და ამიტომაც F O შეფარდება O AS როგორც B F შეფარდება C AS ამ პროპორციიდან მიპოვოთ C A C A თოლია B F გავამრავლოთ O A-ზე და გავყოთ F O-ზე. გავითვალისწინოთ, რომ წერტილის რადიუსი უდრის R-ს, ამიტომაც OA უდრის R-ს, BF უდრის Y-ს, უფრო სწორედ მინუს Y-ს, ამ კერძო შემთხვევაში უარყოფითია, ხოლო FO უდრის მინუს X-ს. შეკვეცის შემდეგ ვხედავთ, რომ CA მონაკვეთი უდრის Y-ის შეფარდებული X, ანუ წერტილის კოორდინატი არის Y-ის შეფარდებული X-თან. ანუ ემთხვევა ტანგენს. Analogiurat განმარტავენ კოტანგენს. Ამისთვის უმატებენ ამ სკალებს კიდევ ერთს, ცალკე დავხაზე რომ აღგერიოთ. კოტანგენსების განკუთვნილი სკალა მოთავსებულია ოიქს ღერძის პარალელურად, არის მხები ჩვენი თავდაპირველი სამი წერტილის. Mazzeț არის დამატებითი თავისი სკალა, საწყისი წერტილი არის აი ამ წერტილში და საზომი ერთეული მასშტაბის ერთეული არის იგივე რაც წერტილზე. Მაშინ თუ კუთხე მოტრიალდა ალფა გრადუსით, იმისათვის რომ ვიპოვოთ მისი კოტანგენსი, ალფა კუთხის კოტანგენსი, ალფა არის აი ამ წერტილზე გრადუსები, საკმარისია გავაგრძელოთ ეს რადიუსი ერთთან გადაკვეთამდე. Მოცემული მიღებული წერტილის კოორდინატი იქნება ზუსტად α კუთხის კოტანგენსი.